Yaman qızğın da yağlı şeysə də yandıracaq. Qalın olsun da. Hə, olma gəlirsiniz yox. Biraz gedən elə. Gələn, gəlin, mən də buraya calaqıya zada çıxaq, nə edək? Heç mən. Nə olmaz, hələ hazırlaşırıq, elə Tez, bax, bunun qalınlığına baxam. Öyle peşkonunda yerləşmir, öyle. Ha, bizə şiş lazımdır. Özümüz də iş yox. Yox, anasından çıxır, ona görə çıxır. Lap elədir. Dalbadal dolub küp yapmır. Bir power almadın ağa, içki gətirirlər, birdən qara çağır istəyərlər, yağırlar. Yoxdur sənə də. Yox, malı. Mən elə o saat dedim Səmədin malı keyfinə. Hə, qalır. Harada yılvalı var ki, burada da var. Nəyə yığışırsan bunu? Yox, belə küçük mü? Gətir. Gətir onda. Bunu görəm, heç yoxdur ya, Bu yoxdur. Nə? Azıcıq var. Nə var? Azıcıq yoxdur. Qoy görüm nə Ne oldu mən koy. Heç qayımışam mən. Bu nasıl deyil, telefonu həmişə qoymuş Bilmirəm. Ya bu Qurçuqla Levan da heç qardaşlığında yaxşı danışmır. Qardaşlığım Buradır, qovluq bir kimi. Dostluqla dostum. Senin gəlsin kağıtdan. Qurbağa. Gəl apar, gəl. Qoyma doldurun mən də ra. Eyvallah. Eyvallah. Biz özünə denən nə qədər yollardan, biraz irisi yoxdur mu denən? Denən biraz irisi yoxdur, iri, iri. Hə, pompanı niyə elə şey dolup kəsirsən hani? Bilmirəm. Mən o sana görə belə deyirəm. Hə. Çox mu boğursan olur, hansı eləyirsən? Nə qədər olar da, nə çəkisiz abi? Kəsirsən. Çəkisi də nə qədər olar deyirlər. Bilmə çox aşağıda. Eləmi? Mən qara o da. Ha, bu pamuk balaca da. Nə deyək? 3-ü 1 kilo gələr. 2 kilo denənə alın, elə bütün-bütün qızardaq, bu yetir. Yaş, 2 kilo masından yox. Hə? 2 masından 3. Neçəyə daha? Neçəyə kilo? Bu yeter bana. 3 kilo alın denə. 3 kilo alın. 3. Ya elə 50 larlı yeyir adam, nə 50 Al gətir apar bu çəkiləsin. 50-60 lar yarımdan az elə. Görən içi, oy, yandım. Yandırma da. Bunların göt yandı, yandı. Görürəm ki, pişdi mi? Pişib içi. Ben o şey sanki olmadı bize bilmediğim ben. Ben bu yaşımda hələ belə pişirmiş. Hı? Nə qalırsan? Öyle şey kövelək kimi, selim. Onu da bilirsən, nə şey, Gəl, gel, deyirsən, gəlsin. Amma o bilmir. Gərək onu da yaraşan günlər aldım. Yox, başı mənim düşüncəm. Hay bəs. Aleykümselam. Var var, canı sağ olsun. Ben bir odasında üstündə qaləm var. Elə maşını böyürüm. Anırda. Anırda da portun böyürüm, yekə portun, yekə portun. Kızım belə çobanı yanıyor. Nə oldu? Şey eləyərdim, şişlərimiz olur. Olur. Ekranın altına koy, şey olsun. Mən hələ tutmuşam. Mən peşonunun şeyində qalmış. Peşonunu lazım. Gərək peşonda Ah, var ya, sonra buyurun. Kabablar hazır olsun, ümumiyyətlə belə yeyərlər, oturub yeyərdilər, təzə olar. Elə mən gedən gətirən qazanı gətirən qazanı Qamara düyününkünü gətir. Pulunu qoy, mütəmə onlar hazır eləyənə kana pişəcəyinə var. Qazan gətir. Yanır mı artıq? Hazır yox idi maliş. Reyhan. O da nələdim, yürümüşdüm. Burada olacaq, burada olacaq. Bax. Kənd həyatı. Dedi hələ özümü də bütün. Niye öyle? Nasıl Belə buralar da var. Hardasınız ailəsi? გამარჯობა. გამარჯობა. დილოცა ჯის დაბადების დღეს. ხალხ სად შევიდეთ, ამის არ კაი ადგილას. აბა გამარჯობა. კარგად, თავად როგორ ხარ? ორივე არ ცხოვრობს. აჰა. ეს ეხლა ბატონო. ეს იხვია. პატარა ჭიჭულები ნინა. აბა, აბა. ერთი სურათის გადაღება 5 ლარი. ეგრე არ მეშინია, ეგრე არ არის. დიდები არ არის მთელი. დიდები? ხო, გაქორჭა. აუ, გადავიღეთ ამასთან სურათი და. მოდი ჩემო მაიკა მაჩვია და რატომ ირეკა მე მოიცა? არა. აი შემოაბრუნე კამერა უკვე. წითი თბილისში. გინდა წაგიყანო თბილისში, წაგიყანო. თბილისში რატომ ადამიანი წაიყვანე? არა, ესენი იცი რომლებია? ტიპებია. არა. გარეული ციფერი? ეს არის სხვა რამე. სენან ეს რა წუწუნია? იხობია, ხო? ხო, ლუსი, ლუსი. ლუსი ბატიაო, ბატია. აა, ბატია? გულს. ბატია არ მიყავს, მაგრამ ჩემ მიყვახარ. მე მეშინია რა. როგორც ისინებენ. ბარიანი რო დაახშე, როგორ ეს ასე ფერი უკა ხო, თეონა რა არის, აი, რა გინდა თეონა, ბატი არის, სანამ დაიდება. ეხა არის სიყვარული. ეხა ჯუყი აქვია, მაგას ჯუყია. Elə yaraşır. Sen valla bir bunlara şey elə. Ama yemək Bak yeməklərini ver ha bala, yeməklərini. Şey, marı Qayırıram, içəri aparaq camaatı. ზაფხულში ჩვენ ამოვალთ და ჩავაჭაფნებ. არ არის, ცოტა არის, ბევრი მძვარი. ცოტა მინუსი კილომეტრიაო. აქედან ის თამარის ხიდი. ეს მაშავერა თუ არის დმანისის ზევ კარაბულაღებუა იქიდან ხო, სასოფლო საზღვარია. აი, იქიდან კარაბულათ იქიდან ამოდის. კარაბულატიდან ის ბოლო კი მოქონდათ, ბოლო. და Şakoy bunların yanına harda. Malı bax sən. Nədir? Mən bərərdən çox gəlmir. Nə bilim ağa görək. Telefonuna bax. Mənim mi? 20. Hamı soğanı. Hə, yaş qoy ölüyü də qoy. Bu əti salafanın qolunu götürürlər. Nə? 24 yaşım var ayda. Hə. Yəni ona da belə daimi də bir neçə. Deməli tez istəsələr gedib gəzərdilər. Yemək yesinlər elə yesin. Qaranmamış. Tamam. Sağ ol qurban olum, yaxşı qara, qura, qura. Hə, oturdu. Xəngəl tökdülər mi aydan? Qara saçlı mı? Hə, o da hə. Mən görəndə amma sarı saçlı idi. Yəqin Yox, o saçın düzəltdir. Yox, yox, sarı heç elə. Bizə var vaxtı öncə. Улья, который во дворе есть, там пчелы размножаются, много становится, и там 2, 3, 5 матка появляются. Потом они уже разделяются. Старая матка улетает, забирает свою банду, улетает в лес. Yaxşı, bu stəkan gətirib verir. Hansı tərəfdən gedir? Görüm bu stəkanın üstündə bu durmaz, yox. O durar heç tərəf. Nə bilim, paletləri götürək. Mən bir stəkan yenə etməmişdim. Orada qoydum, hə. Добре, у вас? გოშტ. Səna, maşındakı gələnmədimi? ცოტა ხანში, ცოტა ხანში. ცოტა ხანში გამოვა. მომეცი? თან რაღაცა წნევასთან დაკავშირებით პრობლემებია. აი, სენა. Кто-то водка будет? Водка кто-то будет? Водка. სენან და? ნე, ნე. არაყი გინდათ? უნდა არა გინდათ? ჩახრდოლე. არაყი იმდენი დალიეს რომ ნინა. Yavaş qoy. ნინა. სენა, იგი ქენა საფეთი იქნება რომ მომეწოდა. ნუ, არა, მომეცი, მომეცი. ბოდის, ბოდის, მწყუმარი კიდე. აკო. დიკო. ჩვენ ვარზე ვისით ხოლმე თუ დაგვიმართა. კობზე რა ვერ მოვა? სენა. თქვენ თქვენ მიხედვით 16 წლისაა ბიჭო. რა გალევა? ჩემი 15 შვილი რატო ხარ? ჰა? შენ 15 წლის შვილი გოგო რატო სვავს ეს? დედას სვავს. არ მივიღე, მაგ და დიამ და მარიამ სერიოზულად ჩვენ ვინ დაგვისვავს აქეთ? მოდი, მოდი, აა, შენ აკა. მე მეთქი შოთამ უნდა დაასვას და. ო, პოვოს. როგორი პალტია იცი? აი, ჩემს დაიკარგე. ამ მტეკრალის სტრელასავით არა ვარ ახლა რო გადმოხვეწ. სიყვარულო შენ ეხლა რომელი უნდა კაცი მანდ უნდა ატაროს? ო ეს ის. აი, აი, აი. კაი, პოვოს აღარ. ოღონდ შენ უნდა დაასვას. უკან დავასვე. მან დადგი და შენ უკან დაუსვი ეცი ახლა. მე ვაჭისთან დავჯდები, ვეტავე. ეხლა შოთა დაიწყო. ჩვენ რიგ-რიგობით ვარ. არა? რა არა. ზიადაი და დაუცი კაცი. ზიადაი დაასვავს არა. ზია. გაგიჩერებ არ ინერვიო ყოველ წამს. არა. გიგნება და დაგტოვო აქ. Давай, и тамада или первый я скажу, потом Да. продолжаешь. Добро пожаловать в наш дом. Ваш коллектив очень хороший, за то, что поддерживаете мои внуки. Спасибо большое, очень благодарен. Не знаю, по-русски понимаете? Понимаем. В общем, за вас, за знакомство, спасибо вам большое. Спасибо. Спасибо. აბა ოჯახს გაუმარჯოს ხალხო. ამ ოჯახს ერთმა მშვიდობა უსურვოთ, ჯანმრთელობა უსურვოთ, ბედნიერება, უპირსწყალობა, ყველაფერი მშვიდი, წყნარი, გახარებული, გამრავლებული და მომღიმარები მენახეთ ყოველთვის რა და ისე იყავით როგორც თქვენ გაგიხარდებათ ბიჭებო. Я всё, ну, всё хорошее, всё лучше. И чтоб был всё хорошо у вас, и этот, как его? Мирно и спокойно. Мирно и спокойно. Спасибо, дорогая. გაუმარჯოსებთ. ოჯახს გაუმარჯოს. დაიბადა ოჯახს გაუმარჯოს. მამა არ მოვა? Gəlmədi, nədir? Çingiz. Stol gətir, gəl. Stol gətir, gəl. გაგელოცავი ოჯახს ჩვენო. მალე ვისწავლებ. რა რა ისწავლე, დიდი ბიჭი ხარ. ჯანმრთელობა, წარმატება, ყველაფერი საუკეთესო ამას. ხვამლი ბარაქა, ჯანმრთელობა, სიკეთე და ყველაფერი საუკეთესო ყოფილიყოს თქვენი ოჯახისთვის. ჩვენი ფეხიც კეთილი იყოს თქვენ ოჯახში და მართლაც კარგი ბიჭები ხართ და ძალიან გაგვიხარდა რომ очень рады что познакомились всех родным. Спасибо, спасибо. კარგი მოსაუბრე გვაქვს. ძალიან კეთო და სიხარული ბოლომდე თქვენ ოჯახს. გამოხვიზდებს. 13 განა. ოჯახის ხინკალით ჭამეთ, გადასარევია. გავიმარჯვებთ, დიდი მადლობა ესეთი კარგი ბიჭებისათვის. Дай Бог вам здоровья, чтоб вот такие хорошие мальчики нас выросли. Спасибо большое. Спасибо вам, вы хорошие, добрые люди, и мальчики тоже, наверное, потому такие И вам тоже хорошие. спасибо большое. Дай Бог вам здоровья и счастья. Спасибо, спасибо. რა მაგრები მართებს ქალბატონო. რუსული ხო იცით? ვიცით. იცით, ქართული ხო იცით? ვიცით. აზერბაიჯანული არ ვიცით, მაგრამ გადაგვითარგმნიან. ხო, რა პრობლემაა? Всё знает. რა გინდა? აჰა, მიდი. ხო და ჩემ ჯიქაში დავა. ერთი, ხო, ერთი. Үзმე. სომხურიც ვისწავლოთ რა. არა, მე ხო. რაღაცები კურსები ვიცი ჯერ ერთი რა. სომხური და აზერბაიჯანული კურსები გავატარეთ ახლა იმაში რა. ეხლა აზერბაიჯანულ კურსებს ბავშვები მასწავლიან. სომხურს მიუღე და მიიღე. ხო, მე ერთი რაც ვიცი, აზერბაიჯანულად ეგ ქენანი რომ მოვიდა მაშინვე ვკითხე. ვაფშე? ბაირამზე ვიცი, რას ნიშნავს ყურბანი? ეს ვიცი, იმიტომ რომ ნაქეიფარი ვარ და ვიცი. ხო. ხო, შესაწირს ნიშნავს. ანუ? ანუ ხარი, საკლავი. აა. ყურბანგულები ხო ასეა? ყურბანი. საკლავია, ხო? შესაწირი. ხო და იმაზე რა ქვია? სულ არის ბაირამზე იმედად ერთი კვირა მიდის მერე ისა. ხო, მაგრამ არ სვავდი. არა, ზავტო ჩვენ სვავდით, ჩვენ. ხო, ზავტო ჩვენ სვავდით სულ. სად არის დედიკო? დედიკო წმინდა რა. მამაც არა გარ. Мама по-вашему отец, Да. а по-нашему мама. По-русски тоже мама. Да. აბა რა. კოკა პო-გრუზინსკი დედა. დედა და დედა. ამათ ენაზე ანეა. არა, მამა. ანა მამა ერთნაირი. მოდი დედა, მოდი. ანე, ანე. ერთნაირია, ხო? ნუ ეგ მე უფრო თურქულ პონტში ვიცი. Bilirəm, bilirəm. მოდი ასე დავიწყებ. არა, მათო თალი ფენზე ავდგები და მინდა ესე ვთქვა, რომ მამა. ქართულად ხო ცოტათი или по-русски, или ხო, ხო. მოკლედ პირველ რიგში რაც მინდა ვთქვა, რომ მადლობა ეს არაჩვეულებრივი შვილებისთვის. პატიოსანი, წყნარი, მშვიდი, გაწონასწორებული და პირდაპირ იმას გეტყვი, რომ მე ასეთი არ ვიყავი. არ ვიყავი, მართლა. კი, მართალია მეც სადღაც 14 წლიდან დავიწყე, 15 წლიდან დავიწყე მუშაობა, მაგრამ ასეთი არ ვიყავი. მე ცოტა სხვანაირი ვიყავი. ანუ პირდაპირ იმას ვიტყვი, რომ ბავშვებს ფულთან, აი ძალიან გაწონასწორებული, რა ქვია, ისა აქვთ, რა ქვია, ბუნება თვითონ და არანაირი აი ხარბი და არანაირი, ესე რომ ვთქვათ, გულუბრყვილოები არიან, რომ რო არ იყოს, ანუ რო დღეს მუშაობა რო არ იყოს, აი არანაირი პრობლემა არ არის მაგათთვის. და ყველაზე ძვირფასი არის ეს, რომ პირველ რიგში შრომას აფასებენ და მერე დარშე საუბრობენ ფულზე და თანხაზე და შეძლებაზე და ასე შემდეგ. მაგარი ბიჭები ხართ, მადლობა დედიკო და მამიკოს, იმიტომ დავაყენე ფეხზე დედიკო და მამიკო, რომ მადლობა უთხრა თქვენთვის, გაგიმარჯვებთ ხალხო. კარგები არიან და მინდა რომ მაგრები იყვნენ და ვეცდებით ყველანაირად, რომ ჩვენ გვერდზე იყვნენ, რამდენი ხანით შეძლებენ ჩვენ გვერდზე იყვნენ და ეხლა თუ. ჩვენ გავზარდეთ და ჩვენ ვასწავლეთ ხელობა, ერთს ორს თვითონ გაზრდიან დაგვიტოვებენ და მერე რა ვიცი, საკუთარი გახსენი ძმაო, რა ვიცი, რაც გინდათ. აბა ჰე, ჯანზე იყავით, მაგრად იყავით, მადლობა დედიკო და მამიკოს თქვენთვის, თქვენი გულისთვის. და კეთილდღეობას უსურვებთ, ჯანმრთელობას გისურვებთ და ბედნიერება და კარგად ყოფნა გულებით. თქვენ დაიკოკავთ ხო კიდე? არა. აა, значит, значит, პერსპექტივაში შეიძლება. ხო, ჯერ პატარები არიან. ახალგაზრდები ხართ, მოკლედ. თქვენზე უფროსი ვარ, ზუსტად 10 წლით. 10 წლით. ხო და 10 წლით, 14 წლის არ მყავს შვილი რა, თამამად შეგიძლიათ იფიქროთ კიდე ერთ გოგოზე. იმასაც ჩვენთან გავზრდით, პრობლემა არ არის. ძალიან კარგი. თავის კალიას ხო, კარგი იქნება კიდე. თან მი პატარობიდან შემოუშვით და ეხა იზრდება თვით. ჩვენიერი კარგი ადამიანი. ეს ესე საუბარია. აბა თქვენი ცადე მთავარია ერთ რაღაცას დავამატებ. მთავარია ჯანმრთელად იყავით და სულ კარგად იყავით. ნამდვილად ესეთი ბავშვები რო არიან, ჯერ ესე ქენარი გავიცანით. ხო და მაგიდან ვგან მერე სენარიც და ნამდვილად კარგი ბავშვები არიან. აქედან გამომდინარე მშობლებიც კარგია, თქვენ კარგი ხართ და მაგიტომაც ესეთი ბავშვები გაზარდეთ. მადლობა. დაგმოცავთ თქვენ, კარგად იყავით, ჯანმრთელად, მადლობა ესეთი ბავშვებისთვის. ძალიან თვლილები არიან, ძალიან ზრდილობიანები არიან და აი კარგები რა გვიყვარს ძალიან. კარგად კარგად იყავით, ჯანმრთელად იყავით. მადლობა კიდევ ერთხელ ამ ბავშვებისთვის, მართლა ძვირფასი ბავშვები არიან. აი მართლა, ვერაფერს ვერ დავამატებ ნამდვილად. კარგად იყავით, ჯანმრთელად იყავით. უღრმესი მადლობა აქ მოწვევისთვის. ის ჩემი შვილიც არის, ის ჩემი შვილი არის ეგ ხო. მე და მე ვარ მასწავლებელი და პოღოსაა კიდე. უღრმესი მადლობა ასეთი შვილების გაზრდისთვის და ღმერთს მადლობა რომ ჩვენთან მოხვდნენ ესეთი შვილები. კი. ღმერთმა გახარება მოგცეთ, სიკეთე მოგცეთ თქვენ ოჯახთან ერთად ყოველთვის დაფასებული იყოს თქვენი შრომა, თქვენი ღვაწლი ასეთი შვილების გაზრდისთვის, თქვენი შრომისთვის, ყველაფრისთვის. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა. გაიხადეთ. მადლობა. Სად ის ბრат, სად ის? Mən durmuşam, yeyim. Denən çəkilmə, heç nədən də hər şeyi ürəyimə ჭამეს რატო არ ჭამ? ჭამ რა შვებით კაცო უსმენ. მთელი გზა ვჭამ, მთელი ჩემ ნერვებს. ხო, პობოსას ნერვებს ჭამს, ხო? დააყოლა. და ამას. შორ დამიჯდა ხო ხედავ? 100%-იანი. სად არის? მამიკოს უთხარი? თეო. გეუბნები მე მოგხედავ. ქაბაბის შამფური ის არ იყო. ის ქაბაბის შამფური არ იყო. და იქითა იმაში რო წამოხვალ, ხო? მე საჩუქრად გამოგატან ქაბაბის შამფურს. როგორია ქაბაბის შამფური? ქაბაბის შამფური უფრო ბრტყელია და უფრო სქელია. აქ შამფურს გამოვატან. გამოვატან 10 ცალს ჩემსგან საჩუქრად. იმიტომ რომ დავაკვირდი რომ გაიშალა და ჩამოვარდა. ხო და იმაზე არ გაიშლება ის ბრტყელია უფრო და. ხო, მოკლედ ჭამასმა მიყვარს და ვიცი. ხო გითხარი. სასწაული დონის მერე ეს ქაბაბი არ გიჭამ. მართლა ამბობ. ძალიან მივიდი რა. დიეტაზე არ ხარ? ქაბაბი ქინძია. დღეს დიეტაზე ხარ? ქინძი? შენ არა. ზღვარი? ხო? ეს ქაბაბი რის ხორცია? ზღვარია, ზღვარია. ზღვარია. ეს ზღვარია? კი. ზღვარია. სადაო? არ ვადაო. ზღვარია ნინო. ზღვარია. ნაღდი ქაბაბი. არც მახსოვს 16 წელს ვიძახდი. მე მახსოვს დიდი დაბადების დღე გადავიხადე შენ ძალიან. 16-ში ხარ დაბადებული? ხო. ხო, მე კი ივიდავ. 16-ში. ლაპარაკობს ყველა ის სიტყვაში მე შედის. სად შედის არა? 16 წელი, მოდი 16 წელი. 16 წელი სრულწლოვანების პირველი საფეხურია. მთლად სრულწლოვანი არა ხარ, მაგრამ ძმასთან ერთად ხელჩაგრიტებული თუ ივლის სრულწლოვანი ხარ რა. თან გინდა რომ იყოს სრულწლოვანი. აუ არ იჩქარო არსად დედას ვიცავ. ნეტავ ახლა ხვდებოდე 16 წლის. აუ ნეტა მართლა. ახლა ხვდებოდე რა ვაბები მიყვარს ცოლს. რა ვაბები. ჩვენ მიშო გეკითხება. ხო. ხო. ამის გადასაწყვეტი მერე მოვყვებ ცოლად როგორ მოვიყვანე. ზენანს გაუმარჯოს. პირველ რიგში დავიწყებ აქედან, რომც სიტყვაზე ვთქვათ, ჩვენი მშობლები არ მცოდნო და არ ვიყო აქ სახლში და ვერ ვხედავდე, იმას ვიტყვი, რომ ძალიან მაგარი მშობლების შვილი ხარ. იმიტომ რომ აი ნაკლი არა გაქვს შვილო. აი ნაკლი არ გაქვს. არ დამინახია მე. შეიძლება საუკუნეში ერთხელ მოვდივარ სალონში, მაგრამ არ დამინახია მე შენი ნაკლი. უბრალოდ ერთი შეწუხებული ვარ მე პირადად, ძალიან წყნარები რო ხართ ორივე ძმები. ამითი ვარ შენ, მე ხო არ ხმაურობ ხოლმე მეთქი სალონში ისეთ პონტში ვარ. რატო ისეთი პოღოს გყავრო? რატო ისეთი პოღოს გყავ? რაღაც გინდა მეტი ხმაური. ორი კაცი, რომელიც კაროჩე სულ ხმაურობს, მზია და პოღოსა. ვერ გავაჩერე. ხო. ვერ გავაჩერე. ვერ დაიბორჭინა ეს. ხო. არა, გუშინ ვაშველე, ერთი სამჯერ და ერთის წამალი ვიცი, რომ რო არ იხმაუროს. ნინო დაუსვათ გვერდზე და დავალევინოთ და ძინავს ეგ. იზედა და მოყოჩებული ამათაც ზენას გაუმარჯოს, ჯანზე იყავი. კარგად იყავი, ბედნიერად იყავი. ოჯახთან ერთად, დედიკოსთან, მამიკოსთან, ბაბუასთან, ბებიასთან, ბიძასთან, ბიცოლასთან, აგერ ბიცოლა ნახეთ იმეთა მატებას და მრავლებას გისურვებთ და ბიძაშვილები გეყოლება ბოლო და ისე იყავი თქვენ როგორც გაგიხარდა. შენ როგორც გაგიხარდება, გაგისწორდება, აი ჟარგონულ ენაზე რომ გითხრა, როგორც გაგისწორდება, ისე იყავი. შენ ოჯახთან ერთად, შენ ყველა კარგი მსურველთან ერთად და რა ვიცი, შემაწუხე, როცა გაგიხარდება, არ არის პრობლემა, არანაირი. იმიტომ რომ მე მყავდა ბიჭები მანდ, რომლებიც მართლა ჩემ გარეშე არც რაღაცა ჭიქა რო გარაწყუნდებოდა, დამირეკავდნენ, ხო არ გამოხვალ. აი ესეთი ვარიანტი იყო. ასევე მე კიდე ვერ გეტყვი ახლა შენ წამოდავლიოთ მეთქი ვერ გეტყვი, იმიტომ რომ ჯერ პატარა ხარ. მე მერე ვილაპარაკოთ მაგ თემაზე. აბა ჰე, კენანს გაუმარჯოს. ჯანზე იყავი. ერთხმად, აბა, ხმაურიანი, ხმაურიანი. გაუმარჯოს. ჩვენ ვიდეო ჩავწერეთ და ჩავაგდებთ. ხო, კი, ვიცი. სენან გაგიმარჯოს. სენას გაუმარჯოს. ჯანმრთელი, ბედნიერი, დახარებული, წარმატებული, ყველაფერი საუკეთესო გქონდეს ამ ცხოვრებაში. კარგი ბიჭი ხარ და ლამაზი მომავალი გყავდა. მადლობა. და ღმერთის მფარველობა. სკოლაში როგორც ცადაა ეს სკოლა. ის ქვემო ბორბლში. რაც კი კარგი არსებობს, და აქედან რაც ისედაც ოცნებობ, რომ გინდა რომ ცხოვრებაში იმას მიაღწიო, აი ყველაფრისთვის მიგეღწიოს. წარმატებული და ბედნიერი მომავალი. მადლობა. აბა გილოცავ სენან კიდევ ერთხელ. მთავარია გისურვებ ჯანმრთელობას, ბედნიერებას და ყველაფერი კარგს. ვაზნისენიე, ხრამ ვაზისენიე. არა, ვაზნისენიე. ვაზნისენიე. ამაღლება როგორც. ხო. და როგორია იუდეველების ქვეყანაში მეჩეთში არის ამაღლების ტაძარი. იგაი. და იქ არის იესოს ნაფეხური. ხო, ნაფეხურია იესოს. ტაძარი ამაღლება. Belə ötürün kəsin. Gələ beraber kəsərik. Kəsdən mən çəkim. Мама mən kəs. ჰე, Happy birthday დღე არ უმღერო? Teacher, მუსიკა. Teacher, დაიწყე ინგლისურად. ისე შეგვიძლია აქ ის ჩვენი ის მქონდეს. თოლოზორი ჩართე. მაიკამ რო დინამიტი მოიტანა ჩართეთ, აბა. ადამიანი რო ცვიოდა და ტბებოდა. ვერ ლამაზი საათია. ვერ ვთქვი აქამდე. რო დავწერე ცუდად ვარ და არ შემიძლია. აბა, და ვინ შეგეხვეწა მოდიო? ვინმე დაგიწევ? კიდევ და კიდევ სენანს გაუმარჯოს. ამინ. რა ლამაზი დღეა. ჩაიგდე ენა, ჩაიგდე. სენან. სენან გილოცავ. Happy birthday to you. რა ლამაზი დღეა. რა ლამაზი დღეა. იმიტომ რომ დღეს სენანის დაბადების დღეა. აი.. Happy birthday, სერან. დიდი ბიჭო, დიდი ბიჭი გაიზარდა. გილოცავ! შენც გაიზარდე დიდი ბიჭი. შენც გაიზარდე დიდი ბიჭი. რაღა დიდი ბიჭი ის აქვს, რა ქვია. აღარ ეტევა კლავი აქვს ის, რა ქვია. 55, ё-моё. მასწავლელელო. გებრიელი ხო? რა? ხო, კი. სენანის მოქნეული ყველაფერი გებრიელია ძალიან. და სიყვარულია და ყველაფერი ძალიან კარგია. იმის სახლში რომ მიხვალ შენ შვილს გაუბრაზდი, შენ ტორტი არ გიჭმევია თქო რა. სხვათა შორის ხო. ეხლა დღეს ამასთან ერთად სურათები ხო დავდე? ამასთან სურათები დავდე და თაკოს ქრის მიგზავნეს. ეს მეოთხე შვილი გყავსო? მანდ არ ჩამოვიდე ეხლაო. მეოთხე რატო ის სახლსაც შვილად თვლი? შენ? ის თვლის. აა ხო. ის უფრო არა თაკო მე მესიძე შვილად ვერ ვთვლი რა. არც უნდა ჩათვალო. ჩემი წონაა და როგორ ჩავთვლი ახლა? ვერ ჩათვლი. არა და რაღაცა პონჩი არის შოთა როგორ არა. არა, რა საუბრობ? ჩვენ მაგარი ძმაკაცები ვართ, მაგარი ძმაკაცები. სენას გაუმარჯოს, აბა. გაუმარჯოს, გაუმარჯოს. არა, ამხელაა ბიჭო, ეს არის. კარადაო, ოთხკარებო. გაუმარჯოს რომ მეუბნები, დაღაჭიქები სად არის, ე? აი აქ არის, აქ. სენაც გაუმარჯოს კიდევ ერთხელ. ნინო, ნინო, მოდი აქ. მოდი ძალიან სენანის გამო. ლიანა. ტელეფონი სახლში. აი სენანი, მე და დიანა კიდევ ერთხელ გილოცავ. აა, იმას გენით, გადავუშვით სურათები. ჯამთელი გახარებული წარმატებული. ვისთან ჩატში ჩავაყდო? სურათები ჩატში ჩავყარო? ანუ მთლიანად ოფში რომ გადავიღოთ სურათი არა. ოფშიც გადავიღოთ სურათები. ეს მაიასთან გადავიღო. მაიკო, მაიკოსთან გადავიღო. ნამდვილად რო იყავი და დასადასტურებელი. ბოლო ფოტოში დავდოთ, აი თუ არ იყო, ხო თუ არ იყო. არ უნდა და ნუ უნდა ხო. მე მინდა ჩემო არა, იმ სურათებს მივაწერ და. არა, საათის იმაში არის და არა, მე არ. ე მაიკო, შენი ქმარი რო დაათვალიერებს ფოტოებს და კაც რა ვარ და შენ სად იყავიო? აი იყავიო. მე ვიღებდი თქო უფრო. მე ვიღებდი სურათებს. რა გინდა? მერე არ იტყვიან რატო რა უპატიისმცემლობა. არა, ურეყია ქვეყანას ურეკვლა არ იჭერს, ტელეფონი არც ინტერნეტი. სად არის მიქსერი? რა, აგერ არის. აი მე რა ვყელა დაჭერია. მე ნეტო მე მინდა. მე არ მინდა შემიძლია. Happy birthday to you. გააჩუმე. ტულუ. Happy birthday. უნდა გაართულო. ესე იგი მე უნდა გავჩუმოთ შემდეგ ლაპარაკ, ხო? რასთან დაკავშირებით ამბობ მაგას? ვერ გავიგე. აღარ მინდა რომელიც მინდა ჩავდე თვითონ. რომელი და ხო, მე რა რა. ნუ ძალიან შენ მაგ სიტყვას რა. აქ სენას მას ველაპარაკები, სახლში მასე ვლაპარაკობ. ზეინაბ ხარლამოვა. მე კი მე არსად არა ვარ. შენ რომელიც გინდა ის ჩავდე. მინდა რომელი გინდა? სიმღერა? შენ რომელიც გინდა? რა და უნდა უძახო. ანუ როდიდან ემთხვევა თქვენი გემოვნება ერთმანეთს იმ გარშ. სიმღერაში. აი მაიკო გამოკეთდა. შენსაც ხო ემთხვევა? აი ეგეთი გველი ვარ. ხო შენსაც ხო ემთხვევა? ხო? არა, კარგი, კარგია აღიარება მაიკო მითხარი საყვარელო. აღიარება კარგია. არა, მე დრაკონი ვარ, გველი არა. დრაგონი? დიახ. ეს რომელი დრაგონია? უკეთესი. უკეთესი ვარიანტია რა. სამხაუ და დრაგონი თუ ყავს გველი? და რა ქვია იმას? ყავს გველი? Ქენდბეი დრაგონ. ან რაღაცა ესე. დავამატო? არა, მამის რომელი ეს ყრანიშვილები საიდან გაჩიტე მეთქი შენ? გველი და დრაკონი. ე, ამაში ის არ არის? მარი მორიელია და მე ისად უპევი. ეგ ჩვეულებრივი და მორიელი გადასარევად მეგობრობენ. აბა ნახე. ეგ არა თქვა. არა. ეგ სიტყვაზე გეუბნები. არა არის გინდა? ცხოვრებაში ვერ მოგაყენებ. მაინდა. და არც აი Bola burgelet. İşləmirmiş Mən də bayaq приехала, yerə yatırmışdım. Şimdi. Yaşasın, ay can sağlığına, gül xoşluğundan böyüsün, yekə toyunu eləyə, buruyla bir olsun. İnşallah, Allah razı olsun. Niye? Rəhmət olun qızlar, Başını börüyüb yenə ki. Mən də rəhmət olam, mən də. Tərəfdə mən nəydim, şurada nəydim, mən də ayağı yalı görəndə mən üşüyürəm. Çox zəhmət olun. Nə olmuşam, rəhmət olanlar. Yox, bu qalır. Yox, aldayım. Hə, işləmir. Ayaqlarım uşaq Yardım elə duracaq. Bilmirsən. Dedim, elə dedim, soyuqdan ölmür. Çay da içdim, Allah qoymuş öskürdən canım qızsın deyil. Görəyim. Həmişə bax belə gözəl turpalarımız olsun, yaraşıqlı günümüz olsun. Balalarımızın da həmişə yüz yaşasınlar. Qəset da buraya qoy, lazım olacaq. Hamımızı dünya tanıdı, sən anın sağ olsun. Şimdi de bizi saat tanıyor. Ənəni vallahi Allah hamının balalarını Bir şeydən tutdular ki, Allah Belə yalan yalan yalan. Ülker jilet giyinir, jiletin üstten samutka giyinir. Adamla neyi yitirir? Keçən həftə verməmişdilər. Az da yatmır. Şaka şaka, ağ çaylarla tökərdim. Mən içirəm, yaxşı. Qaşaq qaşaq. Bir stol gətirir, bu Oğlumun əvəli 100 yaşasın, atalı, analı yekələr. Gün o gün olsun, toy olsun. Can sağ inşallah. Gələk toyda oynayaq. Yaxşı gün, yavaş qoy stol gətir. Qismətli yaşasın. Nənəli, babalı. Yani geçen otur. Ürəkləri nə qədər istəyir, o qədər gözəl yaşasın. Afiyet olsun. Bir də nənə baba biz indi heç də. Niyə heç olur? Mən də istəmirəm. Axşam yox, gün ortam gəlirdi Əsmaya. Axşam gəlirdi, gün orta, öyə. Gəldim, gördüm ki, heç də yoxdur, deyirəm Əsmaya, bir hava qurtarmışıq. Belə həmişə əliniz yaxşı şeydə işləsin. Hamının önündə xeyir iş olsun. Balalarımıza, kəndimizə, evimizə, günümüzə can sağlığı versin Allah. Ya Rəbbi, ya Rəsulullah. Xeyir, şər yoldaşdır. Nə tər işi aşırdılar. Ellə, ellə, heç kim özünə güvənməsin ki, mən eləyirəm. Mən eləyirəm. Yeri şen olsun. Cavanlarımızı Allah saxlasın. Vallahi çox elə rahat iş qayırırlar, rahat eləyirlər. Hər şey yeri yerində.. Yola salırlar o qədər. Məsələn xalqa birazdan böyük. Həmişə xeyir iş eləsin. Yaxşı da ki. Mən də gördüm şeyə. Mamam da Gülcənə də Quruş gördü, yekə quruşdu. Eləməyəsə də Təzəgülün nişanında deyil dava düşür. Belə qəşəng balaca uşaq şeydən. Kömək.